მან კი ხები გაიწოდა, მაგრამ მე ვერ გავუწოდე. ჯიბები მოვიქეგე, თვალი თვალს ვერ გავუსწორე. ამ ყურეული სევდით სავსე, დავრჩი ასე სახტად მარტო. ლამის გვერდით ამოუდგე თანაგრძნობის სხივი მახრჩობს. ხელზე ცეცხლი მეკიდება, ძარხვში სისხლი მეყინება, თვალზე ცრემლი მედინება, იმ თვალების მერიდება. სიღარიბის ძლიერ შემრცხვა, თავის სხვას ვერ გაუტოლე. მან კი ხელი გაიწოდა, მაგრამ მე ვერ გავუწოდე.